აუტიზმთან დაკავშირებით ცნობადობის ამაღლების მსოფლიო დღე დღეს 166 სკოლაში აღნიშნეს. ამ სკოლაში აუტისტური სპექტრის დარღვევის მქონე მოსწავლეებისთვის სპეციალური კლასია შექმნილი. კლასში 10-მდე სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვი სწავლობს. სასწავლო პროგრამა განათლების ეროვნულ სასწავლო გეგმას ეფუძნება და მორგებულია აუტისტური სპექტრის დარღვევის მქონე ბავშვების შესაძლებლობებსა და საჭიროებებზე. ინტეგრირებული კლასის მოსწავლეების მუშაობა დღეს განათლების მინისტრმა შეაფასა სამინისტროს დახმარებით კლასის შესაბამისი დამხმარე ინვენტარითა და რესურსებით არის აღჭურვილი. ეს არიან ბავშვები, რომელსაც სჭირდებათ თანადგომა, საჭიროა მათთან ურთიერთობა, დახმარება მათთვის იმაში, რომ მოხდეს მათი სოციალიზაცია და სრული ჩართულობა. ძალიან აქტიურები არიან მათი თანაკლასელები, უკვე ჩვეულებრივი კლასიდან და არა ინკლუზიური კლასიდან. გარკვეულ დონეს მიაღწიეს, როდესაც ისინი ურთიერთობენ უკვე ამ ბავშვებთან. მე მგონი, რომ ნელ-ნელა წინ მივიწევთ. დიდი ფუფუნება არის საჯარო სკოლაში, აბსოლუტურად მსასიტყვოდ ბავშვებს შეექმნათ საგანმანათლებლო პირობები. მშობელთა ანკეტირებით ჩანს, რომ ბავშვები უფრო მშვიდები გახდნენ სახლშიც და შეიძინეს ის უნარჩვევები, რაც მათ ნაკლებად ჰქონდათ.